ივანიშვილი ამბობს, ძალიან ბევრი ვიფიქრეთ მე და ღარიბაშვილმა კულტურის მინისტრზე. ძალიან ბევრი ვიფიქრეთ და ბოლოს გადაწყვიტეთ, რომ გჭირდებოდაო. ნამაღლარი მიმართავს წარჩინებულ აბიტურიენტებს. შარშან სასახლეში შეგვდით. წელს Skype-ით გერთვებით და ეს ტრადიცია რომ გაგძელდეს, კვირდებით გაისად ერთი ზარის უფლებითაც თქვენთან ვისარგებლებო. ივანიშვილი განიცდის ისევ გვისმენენ. მერე ჭიკაიძე რას აკეთებს, ეკითხებიან და. ბიზინა კიდე პასუხობს ჭიკაიძესაც უსმენენ, მაგრამ ღვთის მადლით ვერაფერს იგებენო.